ახლა ზამთრის ყველაზე ცივი პერიოდია. დღისითაც და განსაკუთრებით ღამით თითქმის ყოველ დღე ყინვაა. ასეთ დროს უდიდესი მნიშვნელობა აქვს ძრავის გაგრილების სისტემის სითხის შემოწმებას და საჭიროების შემთხვევაში მის შეცვლას. ამ ვიდეოში გიჩვენებთ, როგორ ამოწმებენ და ცვლიან თეგეთა მოტორში ანტიფრის. ძრავის გაგრილების სისტემის სითხის გაყინვა დაუშვებელია. თუ სითხე გაიყინა, ეს მთელი სისტემის განადგურებას გამოიწვევს და შესაძლოა ძრავაც ფიასკომდე მიიყვანოს. თეგეთა მოტორში შეამოწმებენ, რა ტემპერატურაზე შეიძლება გაიყინოს სითხე თქვენი ავტომობილის ძრავის გაგრილების სისტემაში. თუ კი ზამთრის დადგომამდე ანტიფრიზი არ გამოგიცვლიათ და არც ძრავის გაგრილების სისტემის სითხის გაყინვის ტემპერატურა შეგიმოწმებიათ, ახლა სწორედ ამის დროა. თუ კი გაყინვის ტემპერატურა სარისკო ზღვარზეა, სითხე მთლიანად უნდა შეიცვალოს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გაყინვის ტემპერატურა ნორმალურია, მაგრამ სითხე აკლია, უნდა დაემატოს შესაბამისი ფერის ანტიფრიზი ან გამოხდილი წყალი. გააჩნია არსებული სითხის გაყინვის ტემპერატურას. თეგეთა მოტორსი გირჩევთ, თუ ანტიფრიზის გამოცვლიდან 2 წელი გავიდა, რეკომენდებულია არა დამატება, არამედ შეცვლა.